ნებისმიერი ალკოჰოლის ან ნებისმიერი ტიპის სპირტის მიღება, მათ შორის ეთანოლისაც, ადამიანის ორგანიზმისთვის აბსოლუტურად უსარგებლოა და სახიფათოც კი იგი წარმოადგენს ტოქსინს, ნუ შეიძლება გაგიკვირდეთ, მაგრამ თრობაც იგივე მოწამვლა, ანუ ინტოქსიკაცია, რაც არ უნდა გასაოცარი იყოს. მეთანოლი ის სპირტია, რომლის გადამუშავებაც ადამიანს ასე თუ ისე შეუძლია და შემდგომ გამოდევნის ორგანიზმიდან. სხვა დანარჩენი სპირტები არ შეგვეშალოს და აუცილებლად გვახსოვდეს, როგორიც არის მეთანოლი ან მეთილის სპირტი, ადამიანის ორგანიზმისთვის ძალიან საშიშია, წვევს ჯანმრთელობის პრობლემებს და შესაძლოა ლეტალური შედეგიდაც კი დამთავრდეს მისი მიღება. რაც შეეხება ეთანოლს, არც ეს არის გამონაკლისი, მისი დიდი რაოდენობით მიღებაც, რა თქმა უნდა, ადამიანის ორგანიზმისთვის ძალიან საშიშია და ისიც ასევე შესაძლოა დამთავრდეს ლეტალური შედეგით. ამიტომ ვიყავით ყოველთვის ფრთხილად, როდესაც ალკოჰოლთან გაქვთ საქმე. არასოდეს დაგავიწყდეთ ზომიერება ნებისმიერი ალკოჰოლური სასმელის მიღებისას, მათ შორის ღვინის მიღების დროს.